პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით გიორგი ვოლსკისთან ერთად, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონო გია, მოგესალმებით საღამოს. პირველ რიგში მე მაინტერესებს საზოგადოებისთვის რამდენად არის ცხადი ის, რაც ხდება ტელეკომპანია მაესტროში. ახლა საზოგადოების განწყობებს კინოსოციალური ქსელებით, ისედაც ვადევნებთ თვალყურს, უამრავი ინფორმაცია მოდის. Უბრალოდ ნეიტრალური ადამიანებისგანაც, რომლებიც სწორი ხმა პროფესიონალური ინფორმაციის მისაღებად ხშირ შემთხვევაში მაესტროს უფრო უყურებენ, ვიდრე სხვა ეგრეთ წოდებულ სახელისუფლო არხებს. ასაკვირია ყველასთვის მიუღებელია ის, რაც მოხდა, და ფაქტებით ვიმჯელოთ, შევაჯამოთ შედეგები რა გვაქვს სახეზე. ოპოზიციური პარტია წოდებული ქართული პარტიის ლიდერმა ფაქტიურად ალპინისტური მეთოდების გამოყენებით მოახდინა შეჭრა თავისუფალ მედიის ერთ-ერთ ობიექტში, დაიკავა და არაძლევს მას საშუალებას იმოქმედოს. რაც არ უნდა განმარტებები მისცეს, თქვათ ეროსიმ ან ვინმე იურისტი მაინც გამოჩნდეს მის მხრიდან, ვინმე რომელიც იტყვის, რომ ეს სწორია, თუმცა თქვენი მხრიდან სამართალმცოდნე ბევრი გამოჩნდა და თქვა, რომ შეუძლებელია რამეში მართალი იყოს. ფაქტი არის ის, უბრალოდ დავამატებ მსმენელისა და მაყურებლის, ის არ არის არხის მესაკუთრე. არა, გასაგებ ჯერსეთი არა, კარგი, ბართვის თქვათ დაიქირავეს ბართვისათვის და დამფუძნებლები, რომელთაგანაც ერთ-ერთი სწორედ იმისთვის აძლევდა თანხას, რომ ეს თანხა გამოეყენებინა მაესტროსთვის, ისიც, იმისი ჩათვლით, დამფუძნებლები ამბობენ, რომ აღარ გვაწყობს და მთელი რიგი მიზეზები აქვს ჩამონათვალი. თუ ახლა ეროსი კიწმარიშვილს ჰქონდა რაღაც პრეტენზია იმაზე, რომ ეს არქივან მართლა შექმნა, დააყენა ფეხზე, ასე შემდეგ, მას თავისუფლად შეეძლო მიემართა სასამართლოსთვის და არა მგონია მისთვის ვარია თქვა, მაგრამ იმდენად არგუმენტების არ ქონა განაპირობა ის, რაც მოხდა. ასე რომ ქონოდა რამე სერიოზული არგუმენტები, ერთი მაინც, ან ისე საჭოჭმანო, ფიქრობ, სასამართლო გარკვეულწილად ხარს დაუჭერდა, იმიტომ რომ სასამართლოს თავისუფლების იმედი არ არის და ფაქტია, რომ ეროსი ასეა თუ ისეა, როგორც არ უნდა შეატრიალოს იმ რისხვის დღეს, რომელსაც იგი აპირებდა მოეწყო. ხო, რისხანების თუ რისხვის დღეს, რისხანების დღეს მოაწყო მაესტროში, რომელიც ფაქტიურად ერთადერთ რაღაც თავისუფალ სიტყვის კონსულად დარჩა, ანუ თუ ერთადერთ არა, ერთ-ერთ მნიშვნელოვან, რომელიც სწორ ინფორმაციას აძლევს და აძლევს საშუალებას ერთ მხარეს, მეორე მხარეს დებატებში შემოვიდეს და ვითარებას ხატავს რეალურად, რაც ხდება. ფაქტია, რომ თვითონ ეროსისაც, როგორც ჩანს, არ აყავს არც მყავს ალბათ მრჩეველები, რომლებმაც ჩამოუწერეს მისი პოზიციის, მისი არგუმენტების უსუსურობის შესახებ, განუმარტეს და მანაც გადაწყვიტა, რომ აი ესეთი ალპინისტური მონაცემები გამოეყენებინა ამ საკითხის გადასაწყვეტად. ეს არის ფაქტი. ამის უკან რაღაცა მოსაზრებები, რომ ვიღაცას რაღაცა აინტერესებდა და ეროსი რაღაცას ამბობს, რომ ის შესაძლებელია, რომ ვიღაცის პოლიტიკურ ინტერესებში იდო, ყველაფერი გამორიცხულია. არ არსებობს არგუმენტი, არ არსებობს ფაქტი და არ არსებობს თვითონ ეროსის საუბრიდანაც ადვილად წაიკითხავთ, რომ არავითარი სხვა არგუმენტი მას არ გააჩნია. ძალიან ცუდი რამ ხდება. ფაქტია, რომ ეს დღეები პოლიტიკურადაც საკმაოდ დაძაბული და მნიშვნელოვანი დღეებია საზოგადოებას და არა მარტო თბილისში მოაკვდა ინფორმაციის მიღების საშუალება. თავისთავად ის ფაქტი, ბატონო გიორგი, რომ დავუშვათ იმ შენობაში ახლა იმყოფება ეროსი კიწმარიშვილი, იქ არ არის არც ერთი თანამშრომელი სხვა ტელეკომპანია მაესტროსი. მეორე მხრივ ჩვენ მოაუწყებობთ ახლა ამ რადიოს ოფისიდან სრული შემადგენლობით მაესტრო, რასაც კი ქვია მაესტრო, ანუ თავისი მთელი ინტელექტუალური რესურსით ამ წუთებში იმყოფება აქ. მეორე მხრივ საზოგადოება მთელი დღის მანძილზე ჩვენ ვართ ეთერში და პრაქტიკულად 10-15 წუთზე მეც ვერ ვასწრებ ჩვენ სტუმრებთან საუბარს, რადგან ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც უჭერს მხარს ტელეარხს. აი ეს სურათი, ეს გადანაწილება ძალების რაზე მეტყველებს თქვენი აზრით? Ну, имас კიდევ ერთი არგუმენტების არარსებობაზე მეტყველებს, როსი კიწმარიშვილს ესეთი არგუმენტები არ გააჩნია და მეორე რა.
Ați mindo de metcu acro, mă odio de mere, pe spicro, pe mazero, zite, am meni kebaro, ai tu cani, vașca, ce obada, tu cani, stori. Are o problemă? Ce obada, profesionaluri, mă vale, da, da, eu e Adamiani, cu alea scoasperoși, da, marciolis, maestroși, veți profesionalu, misi profesionalizmi, tu scorops. Misi mentalitatea este, a ce am o cale pe bule, am sa hureba, dar cu alu sacme, sa vă adrib, scoreba, tu ragața mizani aragac. Ca să gebiaro, tu ai colectiv, tliana, tu vinți ahat, ide, patare, biahal, gaz de bea, si schalhia, vinți ahat, paseul. Aparatura ze sau bariera, este aparatura cu tebe, șeleba, halei, șeleba, tu ele gamoi, că nu mă gândesc, paseul este intelectualul resurse, iar oamenii se ac arsebus. Dacă e de verti, tu ai micar în ahet, ai de verti, mă. Tu ai de batlat, stragața realului, argumente gacinie. Erosis. Ițeba sau barii, rabunde nimeni, ca sa conzuți arma madigeni, ten maestro, si romen sa ce erosi, umt kiceps, rom mas matlats miuzgui, culele, tunda, vigața sunt kiceps, dar rom egazle, helpas, eu nebado. Vigața mica talca, imistis ro, tu ești helve, șuam avalir golia. Hamamu ca hlonti asa sambops, romam șuam avalo bașiki de ragaț seriozuli. Nacele gibeși, iar cea de vulez, dar s-a întâmplat ceva de tema, se helagebi, dar și ele, va la paradi, va gram. Icneb, da, stored, aia, mragața, seriozul, pinasuri, dar o bizgamo, chadis, aia, mas, da, plus, ragaț, alianții, hele suplebastan, rata, mas, așa, leva, miscesrom, ești aia dinos. Ramotul nume Kurdgelis, tacera Shaulia, erosi sa se cetruvași. Da, paros, tu rame dana Shaulia, smrtva dame paros, da, obero lo iseti nam rad smeti to naruci. Da, meore, șecuitos, baut hebloba, tel sa cartuelu stragat cargo în națiile bizgareșe, da, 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 o să informații izgare. Aia sunt ori tema tavar. Amor temas, erosi munda upasuhus, da, upirus holisa, im halsuna auxnas, Visați sectulist, tavis gaz de lebat, tu profesional lebat, ce am o colegă. Cunii ați zis, visați, obstres paralize buli maestro, anu, ce nu, ratmau, da, m-au trebuit, tres magram, esararis, is regim, ira regim și tacam de mușa obdit, esararis, is haris, hira haris, hita tacam de mușa obdit. Cunoașteam și arizalian actiuri politice, uri situații, adresăm practicul at garda maestro stemse, scoatem pe zverf sau obrobt, anu nații obriu mai înț, ce nu ar paralize boli, visați obstrese situația. Mezalian arvisuru abdirot, cu ani ma ora bel mai se șea pasos, ce mi-a acmosulat, cu ani ta sau barit, itco să arăți ai politicul poziția zept gheuarda, imis interese vidan gama odivar. Aravitar și întrebași. Uperele scolii sa, me movigonebdi, telerig temeps, romelic, heli supleba, musireps, tavisi, sa informațiu sașo, tavisi, pilda pe ramam, sa informațiu sașo lebe bismeșu obit, dezinformația sa tutis, tundați politicul procese, tundați camunat comebze, politicul se bi, romlebici opoziții urat, opoziția și udgas heli suplebas, s-a cumat argumente regulat sau grobe. Da, upromet să-ți gătuite, ca ce am visa obre, ta și am sulistit. S-a cumat MTHA, opoziția uri zalebis, politicul uri zalebis, midgomebim, telric s-a cumat hebze, s-a arătat și uri s-a midgomebim. Rasmussen ma, NATO-s generalul m-am divan ma, i-a obrat telric s-a cumat hebze, romlis șestrulebis resursi, Hele supleba s-a argaciniat. Asta e democratul institut, de vis, ce ne pleba, o tare ise, logume, ore de mesamet al hebzi s-a oprit. Asta e seriozul dialog, este cam ortot undat, conflict de vis, hareptan. Asta e, na, tavis ganska de bași, hasul, somsrom, oila candidat, sunda, condes, sașoleba, monacileba, migos. Am întrebat concurentul Ligarem, rasat, sunt un media, tavis tavis. Ai am not honeps, rasat, opoziția, aheneps, ehmaureba, sahem, cipum dimni, sam, deci, șer, de poli state, vis, euro, ca și ris, lidere, vis, da, mesi, țara, mandgine, vis, ganska de bași. Samokmedo Gegma, Eurocaușirii s-a dat sacatulos urtii, uite, bași, mas mediaze, sacmau, cerezul, aldebule, web, s-a dat sreps, heli suplebas. Europarlamentul a avut rezoluția și Zaliendi din Nacelie, tocmai asta a fost. Da, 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 da
Եմ ապսոս գանցխադև է խելիսուպլեմիս, ոչ է իսամբովդարը խուծլի անգեգմա սամցելիցած չի շավասրուլ է պրաղաց սոցուալ դեպուլ է բասավի չանդա։ Արապերի արկետտեպա թելիրիգի սերիոզուլի մեմարդոլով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 
ფაქტორი, რომელიც აი სინამდვილის და სიმართლის გაჟღერებაში უწყობს ხელს არა მარტო ოპოზიციას, ხელისუფლებასაც თავის პოზიციის გამოთქმის საშუალებას აძლევს. მაგრამ ეთქობა ვიღაცა ანალიზებს, რომ როდესაც თუნდაც თეასი ჭნავასთან, თუნდაც თქვენთან არის შეხვედრები, არგუმენტები იმდენად სუსტია ხელისუფლების, რომ ჯობია ეს ტელეარხი გათიშო, არ მიცეს საშუალება, ვიდრე თუნდაც გახსნილი კარები მოუწონო მაესტროს. აი ეს არის ძირითადი მოვლენა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. გიორგი ვოლსკი იყო ჩვენი სტუმარი. მე ძალიან ცოტა ხნით გემშვიდობით, ჩემი კოლეგა თამინა ჩიქოვანი გააგრძელებს ეთერს თავის სტუმართან.